გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე. მეორე რუბრიკის სტუმრები არიან არასამთავრობო ორგანიზაციის დამოუკიდებელი ბავშვების წარმომადგენლები ხეთაგური, ზურა, ლებანიძე და ქეთევან ხუციშვილი. ორგანიზაციამ განახორციელა საინტერესო პროექტი გაიცანი ევროპა და განავითარე შენი რაიონი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მინდა მომიყვეთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ. როგორც თქვენ ახსენეთ, ეს არის დამოუკიდებელი ბავშვთა სტუდენტთა გაერთიანება, ორგანიზაცია, რომელიც ორიენტირებულია ახალგაზრდა ლიდერების აღმოჩენაზე, სახელმწიფოებრივი აზროვნების დანერგვაზე ახალგაზრდობაში და ასევე ახალგაზრდებში და ასევე ისეთ პროექტების განხორციელებაზე, რომელიც არაფორმალური განათლების წინა პლანზე წამოწევას უზრუნველყოფს. ზუსტად ეს ორგანიზაცია, ამ ორგანიზაციამ დაიწყო ჩვენს რაიონში, სამგორშიც ამ პროექტის განახორციელება და ჩვენ მოსწავლეები 82 საჯარო სკოლის მოსწავლეები აქტიურად ვიყავით ჩართული ჯერ წინა სემესტრში, როდესაც ტურიზმის განვითარებაზე იყო პროექტი, ახლა კიდევ ეკონომიკის განვითარებაზე ამ სემესტრში. თავად 82 საჯარო სკოლაშიც განხორციელდა იგივე პროექტი, 82 საჯარო სკოლის ხელშეწყობით და თანადგომით, რა თქმა უნდა, შესაძლოა ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო სკოლის ადმინისტრაციას და ხელმძღვანელობას, რომ არა მათი ხარშით რომ და ხელშეწყობა, მე ვფიქრობ, რომ ისეთ კარგ შედეგს, როგორც ახლა დავდეთ ჩვენი ბავშვების ხარდაჭერით, ვერ დავდევდით. საიდან წამოვიდა იდეა ამ პროექტის დაწყების და ზოგადად როგორ ჩაერთეთ ამ პროექტში ყველა? ესე იგი, თვითონ პროექტიდან, ორგანიზაციიდან არიან წარმომადგენლები, რომლებიც სკოლის დირექციასთან ხელშეკრულების დადებით, ანუ ზოგადად სკოლის დირექციასთან შეთანხმებით, ახდენენ მოსწავლეებთან შეხვედრას და გასაუბრების საშუალებით პროექტის პროექტთან დაკავშირებით ინფორმაციას აძლევენ მოსწავლეებს. ზუსტად ასეთი ამ საშუალებით გავიგეთ ჩვენს პროექტის შესახებ და უკვე თავიდანვე ჩავერთეთ ამ პროექტში. არიან თუ არა თქვენი თანაკლასელები ან ზოგადად სკოლის ჩართულები? თავისთავად პირველ რიგში მოგესალმებით. თითქმის ზოგადად ორგანიზაციის შესახებ გავიგეთ ერთ-ერთი სკოლის საშუალებით იყო მთლიანი პროექტის მიზანი, ანუ პრეზენტაცია და სადაც იყვნენ ჩვენი კლასელები, ჩვენი მეგობრები, ნათესავები და სწორედ ამის საშუალებით ჩაერთვნენ ბავშვებიც პროექტში. 82 საჯარო სკოლის მოსწავლეები აქტიურად არიან თითოეულ პროექტში ჩართულები, რომელსაც ეს ორგანიზაცია ახორციელებს და არა მარტო ამ პროექტს. პროექტის შედეგებზე როგორ საუბრობთ? პროექტის შედეგები უნდა ყოფილიყო საქართველოს ახალგაზრდობაში სახელმწიფოებრივი აზროვნების ჩამოყალიბება, მასის განვითარება, პრობლემები ბავშვებში და ახალგაზრდებში ისეთი უნარის ჩამოყალიბება, როგორც არის მაგალითად პრობლემების ადმინისტრაციულ დონეზე აღმოჩენა და შემდეგ თეორიულად ამ პრობლემის გადაჭრა. რა მოლოდინები გქონდათ ამ პროექტის შესახებ და გამართლა თუ არა ამ პროექტმა თქვენი მოლოდინები? როგორც უკვე ზურა ახსენა, პროექტის მიზანი ზუსტად ეს გახლავთ, რომ ბავშვმა შეძლოს პრობლემის ანალიზი და ამ პრობლემის აღმოფხვრაზე იმუშაოს, საკუთარი იდეა დასახოს, როგორ აღმოფხვიდა ამ პრობლემას და როგორ განავითარებდა ამ პრობლემის აღმოფხვის საშუალებით თავის რაიონს და რეგიონს. ჩვენი მოლოდინები ზუსტად გახლავთ ის, რომ საინტერესო იდეებს წამოვაყენებდა ჩვენი თითოეული სკოლის მოსწავლე ამ იდეას ზოგადად პრობლემის აღმოფხვრასთან დაკავშირებით, რომელსაც შემდეგ უკვე ადგილობრივი თვითმმართველობა განიხილავდა, ასეც მოხდა 82 საჯარო სკოლაში ჩატარებულ ამ პროექტმა ძალიან დიდი გამოხმაურება მოიპოვა როგორც თვითონ ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ, ასევე ორგანიზაციის წარმომადგენლებს. თავისთავად თვითმმართველობამ განახორციელა ეს პროექტი ჩემი ხელმძღვანელობით, რადგან მე ვიყავი წარმომადგენელი ამ სკოლაში ორგანიზაციის. რა ვინ აფინანსებს ზოგადად ამ პროექტს? ეს პროექტი თვითონ ორგანიზაციის ნაწილობრივ დაფინანსებით ხორციელდება, ასევე ადგილობრივი მუნიციპალიტეტები ჩართულები არიან დაინტერესების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ პროექტების დაფინანსებაში თვითონ ბავშვი პირად პირველად სახსრებს, რაც არის მაგალითად გამარჯვების შემდეგ უკვე საზღვარგარეთ წასვლა, მეორე საფეხურია ამ პროექტის. ამის ნაწილს თვითონ ანუ ეს არის პასპორტი, პირადობა, რაც სჭირდებათ, ამას თვითონ მოსწავლე, რომელიც ჩართული პროექტში ახორციელებს და აფინანსებს, თუმცა პირველი საფეხური ამ პროექტის არის უფასო, მონაწილეობის მიღება და გამარჯვება, ხოლო მეორე საფეხური უკვე საგზურის მოპოვებას ნაწილი აფინანსებს თვითონ ორგანიზაცია, ნაწილი კიდევ ჩართული არის ადგილობრივი თვითმმართველობა და მუნიციპალიტეტები. რა მოგცათ ამ პროექტმა? ამ პროექტმა პირადად მომცა ძალიან დიდი გამოცდილება, როგორც ვახსენე უკვე ჩამოყალიბა სახელმწიფოებრივი აზროვნება.
პრობლემების აღმოჩენის უნარი ჩაუმეყალება. ასევე მე ვიყავი ამ პროექტის პარალელებში წასული ბაქოში, სადაც გავეცანი ადგილობრივ აზერბაიჯანულ კულტურას, საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობებს და საპასუხოდ წარვადგინე ჩემი ქვეყნის საქართველოს კულტურა, სამზარეულო და ასე შემდეგ. არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ ორგანიზაცია საშუალებას აძლევს, რომ კონტაქტები, რაც 21 საუკუნეში უმნიშვნელოვანესია, გავიზარდოთ და შემოვიკრიბოთ. გვაქვს შეხება ათასობით ადამიანთან, უამრავ ბავშვთან თუ სტუდენტთან, რაც თავის მხრივ ძალიან დიდ გამოცდილებას გვაძლევს და ძალიან დიდ ასე ვთქვათ, გასაქანს მომავალში ჩვენ კარიერის თვალსაზრისით რომ განვითარება პოვოთ. რეგიონები რამდენად არიან ჩართული ამ პროექტში? როგორც ესე იგი ამ ზოგადად ორგანიზაცია 63 რეგიონში ახდენს თავის პროექტების განხორციელებას. თითოეული რეგიონში არის წარმომადგენელი ორგანიზაციიდან, რომელიც უზრუნველყოფს იგივე პროექტების განხორციელებას, რაც თბილისში, დედაქალაქში ხორციელდება. ანუ თითოეული რეგიონი ჩართულია აქტიურად. რამდენად გაქვთ შეხება თქვენ სხვა ადამიანებთან? ამ ორგანიზაციას აქვს საზაფხულო და საზამთრო ბანაკები, სადაც თითოეული რეგიონიდან დაინტერესებული პირები თავს ვიყრით. ეს არის შემეცნებითი ბანაკები, სადაც სტარდება სხვადასხვა ლექციები და შემეცნებითი აქტივობები. აქ თითოეული რეგიონის ლექციებს მოიცავს ეს ბანაკი? არა, თავისთავად გართობის და გაცნობის და კომუნიკაციის დამყარების საშუალებასაც გვაძლევს. ანუ კიდე ერთი რაღაცა აქვს ამ პროექტში. ანუ ეს ამ ორგანიზაციას აქვს 7 სხვადასხვა უმსხვილესი პროექტი, რომელიც ამ პროექტებზეც როგორ საუბრობთ? კი ბატონო, არ არის პრობლემა, როგორც გითხარით, ერთ-ერთი არის ეს საზაფხულო და საზამთრო ბანაკები, სადაც თითოეული რაიონიდან ჩამოდიან ბავშვები, ვახდენთ მასთან კომუნიკაციას, სხვადასხვა აქტივობების საშუალებით უკავშირდებით ერთმანეთს, ვახდენთ კომუნიკაციას. ასევე ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ეს არის სტუდენტური პარლამენტი, რომელიც სტუდენტები, როგორც სახელიდან მომდინარეობს, აქტუალურია დღეს ძალიან აქტუალურია სტუდენტური პარლამენტი, ძალიან ცნობილი არის და ახორციელებს სხვადასხვა ისეთ მნიშვნელოვან პროექტებს, რომელიც ბავშვის არაფორმალური განათლების მიღებაზეა ორიენტირებული, ახდენენ სხვადასხვა პარლამენტარებთან შეხვედრას და თვითონვე გეგმავენ იმ საჭირო იდეებს და მიზნებს, რაც არის საჭირო სახელმწიფოს განვითარებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდობა ჩართული იყოს ამგვარ პროექტებში, სადაც თვითონ ორიენტირებული პირები არიან, რომ განახორციელონ და განახორციელონ ის პროექტები, რომელიც სახელმწიფოს გაუმჯობესებაზეა ორიენტირებული. კიდევ სხვა პროექტები 7 ახსენე შენ ხო? დიახ, ეს არის ზამთრის ბანაკი, ანუ ეს არის ვიკენდი, პარასკევი შაბათ-კვირას ბავშვები ატარებენ და ამ ყველაფერს ეს ორგანიზაცია კი, ანუ არის ეს ზამთრის ბანაკი, პარასკევი შაბათი-კვირა, ჯადოსნური ქალაქი ქვია ამ პროექტს, მთლიანად ორგანიზაცია აფინანსებს ორგანიზაციისა და ბავშვის და თან დაფინანსებით ხდება, ნაწილს აფინანსებს ორგანიზაცია და მინიმალურ ფასად შეუძლიათ, რომ ბავშვებმა წავიდნენ და დაისვენონ 3 დღის განმავლობაში ბაკურიანში და ჩართულები იყვნენ იმ პროექტებში, რომელსაც თვითონ ორგანიზაცია თავაზობს ბავშვებს. სამომავლო გეგმებზე რომელობა ესეც რაიმე ესე მასშტაბურ და კარგ პროექტს ხო არ გეგმავთ და ზოგადად რა იდეები გაქვთ მომავლისთვის? ანუ თავიდან ვფიქრობთ, რომ ეს ერთგვარი გამოცდილება არის ჯერჯერობით, იმიტომ რომ წინა წელს ეს იყო სასწაული მართლაც რო გამოცდილება კაბადოკიაში გავიმარჯვეთ და ეს იყო ასე რომ ვთქვათ, საკუთარ თავთან იმის დამტკიცება, რომ შრომა ნამდვილად ფასდება და სწორედ ამის მიზეზია ისიც, რომ ეხლა ჩვენ ამ ორგანიზაციაში ვართ, თუმცა ასე კონკრეტულად არ ვიცით რაიმე პროექტი ჩვენ მიერ იქნება თუ არა, თუმცა ვფიქრობთ, რომ ნელ-ნელა ორგანიზაციის საშუალებით და რა თქმა უნდა სკოლის საშუალებით განახორციელებთ აუცილებლად. ჩემი პირადი სამომავლო გეგმა ის არის, რომ სტუდენტობის პერიოდში აუცილებლად ჩავერთვები ამ პროექტის, ასე ვთქვათ, სტუდენტური პარლამენტის წევრი გავხდები აუცილებლად და მონაწილეობას მივიღებ იმ პროექტებში, რომელიც სახელმწიფოს განვითარებას ხელს შეუწყობს. თქვენ გაქვთ რაიმე ესეთ სამომავლო გეგმა ამ თემასთან? სამომავლო გეგმა მეც ასევე ვაპირებ სტუდენტობის პერიოდში ამ სტუდენტურ პარლამენტში ჩაბმას და ვაპირებ იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური წევრი ამ პარლამენტის. და ბოდიშით გამარჩა ერთ-ერთი პროექტი, ეს არის გაიცანი საქართველო, რომელიც საქართველოს ყველა კუთხეში და რეგიონში ვრცელდება. ეს საზაფხულო ბანაკია, გარკვეულ პერიოდს ბავშვები ექსკურსიების საშუალებით და ბანაკის საშუალებით ახდენენ, რომ გაიცნონ მთლიანი საქართველოს კუთხე-კუნჭული და ექსკურსიის საშუალებით მოიციონის და გაემგზავრონ ისეთ ადგილებში, რომელიც ისტორიული დანიშნულება და ეთნოგრაფიული დანიშნულება აქვს საქართველოსთვის და ქართული კულტურისთვის. წარმატებები მინდა გისურვოთ. მადლობა. სმენელს შევახსენებ, რომ ეთერში იყო გადაცემა მოსწავლის ხმა, ჩვენ გემშვიდობებით გვისმინეთ ყოველ შაბათს 2 საათზე დროებით.
ნახვამდის.